ანალოგიური ვითარება სამტრედიაშიც ქართული ოცნების მხარდაჭერისთვის სპორტ-სკოლის მასწავლებლები გაათავისუფლეს. მიხეილ ქანთარიამ და ბადრი შენგელიამ შრომითი ურთიერთობის შეწყვეტის შესახებ ბრძანება უკვე მიიღეს. მათი განცხადებით გათავისუფლების მიზეზი პოლიტიკური მოტივია. სპორტ-სკოლის დირექცია აღნიშნულთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებს. ქართული ჭიდაობის მწვრთნელ მასწავლებელი ერთი ვარ რაიონში და მათავისუფლები რომელიც ეროვნული სახეობაა. ხოდა არ არის ისეთი მწვრთნელი რომელიც გაწარმართავს დღესდღეობით ამ სახეობას. მე აქტიური მხარდაჭერი ვარ კოალიცია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოსი და აქტიურად ვღებულობ მონაწილეობას მის საქმიანობაში და ეს არის მთავარი მიზეზი.